21 2 საათზე სრულიად საქართველოს სახალხო დარბაზი ვიკრიბებით სამების საკათედრო ტაძართან. Მობილიზებული იქნება ჩვენი მრავალრიცხოვანი თანამებრძოლები და თუ კი მათი ქმედება ერთი ნაბიჯითაც კი გაცდება სამართლებრივ ჩარჩოებს, ჩვენ გვექნება ადეკვატური პასუხი. Ყველანი მოემზადოთ, ვიწყებთ მშვიდობიან მსვლელობას. Tavis tavsiye savurus. Desen muza de bula, es muza da şarşan. Çünkü bir kavit Brüsselşi. Başvurunun teori parlamentarıyız. Tabi gülü konuda çünkü Kazafuzes kartuni sazgada bir susamış çünkü bu da Davit kates çoğulu buluyor. Bir ara tadrayı ko daha nusse buluyor es vidre. Suhaşep koyu bir ara daha nusta. Neden kavim dinler çünkü konsum bir ara drag winda winda istiyorum. Kartu sazgada baskı devlet kesi bas. İs razlayani rejimi. Da ხელისუფლებას მოუწოდოთ რომ აი ამის შემოქმედნი დაისაჯონ ბოლომდე ვინც არიან კიდე დარჩენილები ბატონო შესაძლოა ბავშვები ესწრებოდნენ ამ ფილმის ჩვენებას ამდენად შეგვიძლია მიგაჩნიათ კითხები ეხაც არიან აქაც არიან ბავშვები რა თუ აპირებთ პრევენცია განათლების სამინისტრო გააკეთა ამ თემაზე განცხადება ეს დაანონსებული იყო დღევანდელი ჩვენი აქცია მშობლების საქმის გუნდში არიან და თუ კი ვინმე აქვს სურვილი რომ მოიყვანოს თავის ბავშვი და არ მოიყვანოს, მათირნება ეს არის საჯარო სივრცე, აქ ვერავის ვერაფერს ვერ აუძალა. რა შეეხება კადრებს, გაოგნებული ვარ სამი დღის განმავლობაში ჟურნალისტებს ვეკითხები, ნახეთ თუ არა ეს კადრები, ან არის კი ეს კადრები ის, რაც თქვენი ტელევიზიებით არ გასულა? არის რომელიმე, მაშინ ვინმე მიფიქრა ამაზე? Martis a persoanei acțiuni, iar tu protestezi, cu mare, scânare, eu spun să am o protestă. O să ai mai scoar de capăt. Me, concret, Rustau Iorsu, pe mine, provocator Rustau Iors, rom, o să ai mai, ma tu să am o belășuri, ca și cum ai ca o bară pe sari. Mandoba, telecompa de obiect, nici o espirni ca ușa orice, dar ce e bine, ce e spini se lepa, n-a hodes filmi, tot ca ușa filmi. Şendeki Matias Yoshi, საქართველოში ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის Ingenierii s-au distrat de datul cu robistă, s-au putut muha, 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 s-au putut